Mauri, odres Kutaisi zurab noqaidelis partiis aktsiaze, rodosats saprotesto msvreloba qopili didebis memorials miuakhlovda, mosakhleobam zurab noqaidas Putintan vizitis gamo moghalate utsoda da shenobebze tsartsarebis gaketeba ugrzela. Qopili premieri mkhardamjerebtan ertat memorialis demontaj saprotestebda. Moskovaში ალბათ მემორიალი აღდგება, მაგრამ ეს რუსების საქმეა, ჩვენი საქმე, ქართველების საქმე არის რომ მემორიალი აღდგეს აქ, აი ზუსტად ამ ადგილას. პუტინს ვიძო უშდება, ქართველი კაცი და საქართველოს იმას და უწებს, იგინე? იმას რა უნდა, ანაკარა? იმას რა უნდა? ჯერ ხალხი თუ ჯერ იმას ვეღარ უნდა მიხვდეს, ეს 20 კაცი მოყვება და იგიც იქიდან ჩამოყოლილი თორა, აქიდან ვინდო უდგება? ვინდო უდგება? მაგას გვეჭი ვინ ვინ? უშიწი პუტინ ტელევიზორის გადაგდება მინდო და ფანჯიდან როდე ვინახე, იგინე რა უნდა და იქანა? Ოდის ვეზისგები და უნდა რომ დაგუმარხოს და ეგ წავა და ენა რო გამოადო და გეიცინა ტელევიზორში. ოცა იყო რა საკეთება მილიონობით რომ იყო ჯამში. თვითონ რუსეთი ხო დამოუკიდებელი. რატო არ უნდა იყოს საქართველო? ქართველ ხალხს რუსი გარეზარება. არც რუს არეზარება, ქართველი ვარა. ის რომ დამოუკიდებელი უნდა იყოს სახელმწიფო ანერთი და მეორე ამისანა კაცმა უნდა გაარჩიოს ეგი? ამას ხო არა გამისუფლება. ერთი შეკითხვა დავზე, კარგად უთხრა, ნუ იმ ბიჭების გულზე აღებული მიწამდა ჩაატენო, მაგას მართლა პირში ახლა ამ წუთას. ამას თუ არიღებს ხედველობაში და საიდანაა მაგი თვითონ?